მოწინააღმდეგე ჩვენ ტაქტიკაზე ერგება, ეჩვევა რაღაცებს და ყოველი რაღაცა პერიოდის განმავლობაში რაღაცას ცვლის თავის იმეებში, მეთოდებში რა, არ რო ცვლიან თავის ტაქტიკას, იმიტომ ცვლიან, რომ ეფექტური იყოს უფრო ჩვენ წინააღმდეგ. თუ არა და ან ლიტოფანით, ან რაღაცით, რა ვიცი, It'll cause the IED to detonate. გამალული იყოს, შეიძლება სადღაც იყოს დადებული. This gets lower and lower. It's supposed to get lower and lower. კონტაქტი ედება მეორე მავთულის კონტაქტს და იკრება წრე. It really just kind of depends where you're at, but I mean pressure plates, of course, you see a lot of. Yeah. Which is, however, like if you actually look. ოღონდ ეს პოზიცია ესე ნახე ორი ცალი რკინა ზევით ქვევით და დააჭერ კონტაქტი იქნება ეს. ყველა ეს საშიშია, ეს ხელს გაკრავ ან ფეხს გამოტებ, ეს რო დაიჭიმება, ერთმანეთს მიედება და წეღან აღნიშნა ბატონმა კაპრალმა შემთხვევები შეიძლება მოიყვეს ამ წილი ამას მისდევენ თავისი ჯგუფი. ასე რომ თუ გაყვება სამივე თუ გაყვებიან, ერთი კაცი დაჭირებული ხო? ანუ ამ პროცესში, კანალის გადაკვეთის პროცესში, როდესაც უკვე მიუახლოვდება იმ წერტილს, სადაც უნდა დაიწყოს გასვიპვა, იქიდანაც აწარმოებს დაკვირვებას და შემდეგ უკვე გადადის. Now once he gets to the other side of the canal there, he's going to sweep out the top before he gets out and sweeps up the back side. უკვე როდესაც ავა კანალის თავზე, კანალის თავსაც გასვიპავს თავიდან ბოლომდე და იმ ტერიტორიას, სადაც რაც გასასუფთავებელია.